მოგესალმებით ჩემს საავტორო YouTube არხზე, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ არქიტექტურაზე. არქიპედიის პირველ სერიაში ჩვენ ნახეთ თუ სად და როგორ უნდა მიგვიღო მონაწილეობა საერთაშორისო არქიტექტურულ კონკურსებში და თუ როგორ უნდა გაგვეკეთებინა საპროექტო ტერიტორიის ანალიზი დისტანციაზე. მეორე სერიის ფოკუსირება გაკეთდება კონცეფციის შემუშავებაზე, გეგმარებაზე, დიზაინზე, პოსტპროდუქციაზე და შენობის ინაუგურაციაზე. ჩვენ გავივლით პროცესს საპროექტო დავალებიდან მის დასრულებამდე. დამკვეთის მიერ მოწოდებული ტექსტური დავალება ჩვენ შეგვიძლია ეგრეთ წოდებულ bubble diagram-ად ვაქციოთ, რათა შესაბამისი სივრცეები ერთმანეთს დავაკავშიროთ და სანამ ზონირებას ზუსტ ფართებად დავყოფთ, გეგმარების თანმიმდევრობის ლოგიკაში დავწმუნდეთ. ხსენებულის ლამაზად გაკეთება ონლაინ პროგრამა პრეზიში შეიძლება. თავისთავად, საპროექტო დოკუმენტაციის შედგენა მრავალ ეტაპს მოიცავს, მაგრამ აღსაკმელად არქიტექტორ რემ კულჰაასის სიეტლის ცენტრალური ბიბლიოთეკის მაგალითზე 4 ეტაპამდე რომ გავაადვილოთ, შევამჩნევთ, რომ პირველ ილუსტრაციაზე საპროექტო დავალება და ზონირება იმდენად ოსტატურადაა გადანაწილებული, რომ მთლიანი პროექტის სულისკვეთება იგრძნობა. ზონირების გადანაწილებას გეგმარება და მასების კომპოზიციურად გადანაწილების ექსპერიმენტები მოსდევს. რაცაც მესამე ეტაპი, ფასადის ვარიაციები, ეგრეთ წოდებული სკინის, ანუ კანის გადაკვრა მოყვება და საბოლოო ნაბიჯი რეალიზებული ობიექტია. მოდით, უფრო სიღრმისეულად გავიაროთ ზემოთ ხსენებული 4 ეტაპი. მას მერე, რაც შევისწავლეთ, გავაანალიზეთ და მოვერგეთ საპროექტო ტერიტორიის მახასიათებლებს, დროთ დეტალურ პროექტირებას შევუდგეთ. ქენ ფაქტი არქიტექტურის საბაკალავრო კურსზე ჩაბარებიდან პირველივე საფეხურზე დაგჭირდებათ ხარისხიანი სახაზავო ინსტრუმენტები. მე ორი გერმანული ბრენდი მინდა გირჩიოთ: როტრინგი და ფაბერ-კასტელი. შესაბამისად, მოდით ჩავთვალოთ, რომ ხელსაწყოებით შევკრიბეთ და ანალიზის შემდგომ ჩანახატებიც გაკეთებული გვაქვს. საპროექტო ობიექტის რელიეფსა და გარემოზე მოსარგებად განვიხილოთ დანიელი არქიტექტორის ბიარკე ინგელსის ნამუშევრები და მისი იდეების გადმოცემის მარტივი დიაგრამატური ჩვენების საშუალებით. კაფიო, დეტალიზაციას მოკლებული გეომეტრიული ფორმებით, მას შეუძლია ეფექტურად გადმოსცეს თავისი კონცეფციები რეალისტური ფოტომონტაჟების გარეშეც კი. ანუ მის პროექტებში იდეა იმდენად დახვეწილი და ძლიერია, რომ არსის გაზაგებად დიდად აღარ საჭიროებს დამატებით საილუსტრაციო მასალას. ზოგადად, დიაგრამები ძალიან ინფორმატიულია და ხშირად გამოიყენება ხოლმე საკონკურსო პანელებზე. სხვა საპროექტო დოკუმენტაციასთან შედარებით, ილუსტრაციის ეს აქსონომეტრიული ტექნიკა უზრუნველყოფს პროექტის შრეებისა და თანმიმდევრობის უფრო მკაფიო წარმოდგენას, როგორც ეს ნაჩვენებია ეკრანზე მოცემულ შვეიცარიელი არქიტექტორების ჰერცოგ და დემეურონის დაპროექტებულ კაიშა ფორუმის მაგალითზე, რომელიც მადრიდში მდებარეობს. Metric Handbooks და ასევე ცნობილ გერმანულ წიგს Neuferts არქიტექტორების სამაგიდო წიგნის კი შეგვიძლია უწოდოთ. შესაძლებელია თქვენ ადვილად დაიზეპიროთ ძირითადი სამშენებლო ელემენტის ზომები, ავეჯის გაბარიტები, სამზარეულოს ერგონომიკა და სხვა ხშირად გამოყენებადი სტანდარტები, მაგრამ ყველას დამახსოვრების აუცილებლობა არ დგას. პროექტის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩავიხედავთ ხოლმე ხსენებულ წიგნებში და გადავამოწმებთ სტანდარტებთან თავსებადობას, რაც ასევე ადგილობრივ სამშენებლო კანონმდებლობასთან უნდა იყოს ჰარმონიაში. ასევე შესაძლებელია PDF ვერსიების გადაწერაც. არქიტექტურულ პროგრამებში რა გასაკვირია, რომ ბევრი ალტერნატივა არსებობს. ზოგი პირადი პრეფერენციით ირჩევს სამუშაო პლატფორმას, ზოგი სტილისტიკიდან გამომდინარე და ზოგიც ახალ სამუშაო დაწყებასთან ერთად ფეხს უწყობს ამა თუ იმ სტუდიაში დანერგულ სტანდარტებს. მოდელირებას რაც შეეხება, თბილისში ძირითადად Revit-ს და ArchiCAD-ს ხმარობენ, რომლებშიც გეგმარებაზე დახაზვისას ელემენტები უკვე მოცულობითებია და AutoCAD-ს, რომელშიც ჯერ ხაზებით ხაზავთ და შემდგომ ამატებთ უკვე მოცულობას, იგივე Extrude-ს, ხო? აღსანიშნავია, რომ ინჟინერების სრული უმრავლესობა AutoCAD-ს ანიჭებს უპირატესობას და სასურველია არქიტექტორმა მინიმალურ დონეზე მაინც იცოდეს ეს პროგრამა, რომ ნახაზების გაცვლა და ინტეგრირება შეძლოს. Ну, SketchUp-ი შეიძლება გარკვეულ დიაგრამებზე და კონცეფციის დონეზე გამოვიყენოთ, მაგრამ არასაკმარისად პროფესიონალურია და ბევრი ფუნქცია აკლია. პარამეტრიცისტულ არქიტექტურას ვინც ქმნით, კი, სხვა პროგრამებში შეიძლება ლაკონური ფორმების შექმნა, მაგრამ Rhinoceros plugins Grasshoppers, რომელშიც CAD-ისგან განსხვავებით ალგორითმების წერით ხდება მოცულობებისა და სიბრტყეების ამოყვანა, ბევრად მარტივად შეუძლია ზედაპირების ტექნიკური ნახაზების გენერირება, რათა შეძლოთ შესაბამისი ელემენტების შეკვეთა და ინსტალაცია.
Renderebi sauketeso kharisqis migeba visats ksurt 3DS Max da mis plugineps Coronas da V-Ray-s girchevt. Ise ki, bevrad advilas tsavladi programebit Lumion, D5 Render, Blender da svebite sheizleba sakmaot kark kharisqze gasla, tu post-production-is etaps professionalurat davamushe. Ristvisats rastruli nahatebis editorebi Adobe Photoshop da Corel Photo Paint-i dagvakhmareben. Am protses vektoruli editorebit vasrulebt. Rata sailustratsio masala планшетზე გადავანაწილოთ, რისთვისაც უკვე Adobe Illustrator-ი და Corel Draw დაგვახმარებთ. მოდით დაუბრუნდეთ ისევ ნახაზებს და მისი ელექტრონული შესრულების ფორმას, სადაც თითქოს და შავთეთრ გეგმარებაზე რთულია ახალი აღმოჩენების გაკეთება და არაა ექსპერიმენტების ადგილი, მაგრამ ეს ასე არ არის. ხაზვა შემოქმედებითი პროცესია და მუდმივად შეიძლება გააუმჯობესო შენი პროდუქტი. თან მუდმივ განვითარებაზე ორიენტირებით მოსაწყენიც აღარ არის ხოლმე ხაზვის პროცესი. არქიტექტორ ზაჰა ჰადიდის ნახაზებს თუ დავაკვირდებით 2009 წლიდან 2000 წლამდე ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ როგორ განვითარდა მისი გეგმარების გამოხაზვის ტექნიკა ჩარჩოების მოხსნიდან ფერის გადაყვანამდე და ბოლოს ჰორიზონტალური კომპოზიციური ელემენტების შემოყვანამდე. თუ ხაზვისთვის AutoCAD-ს იყენებთ, პროცესის დასაჩქარებლად აუცილებლად დაგჭირდებათ CAD ბლოკები, რათა დრო არ ხანჯოთ ანტურაჟისა და სხვა დამატებითი ელემენტების გამოსახაზად. Pip my drawing-იდან, ArcGIS-იდან და Sessonet-იდან თქვენ უფასოდ შეძლებთ ხსენებული ელემენტების ჩამოტვირთვას. ArchiCAD-ის მომხმარებლები Archive3D.net-ზე, Archibase.planet.com-ზე და Xoyo.ard-ზე შეძლებთ ჩამოტვირთვათ როგორც ArchiCAD-ის 3D მოდელები, ასევე 3DS Max-ის ობიექტებიც. მოდელირების შემდეგ დაგჭირდება მატერიალების დადება, რომელთა ჩამოწერაც ამ 4 ვებ გვერდზეა შესაძლებელი: texture.com, textures.com, render.textures.com და resources.maxwell.render.com. Renders ეგრეთ წოდებული post-production-ი მოყვება. დროის დაზოგვის მიზნით non-scandinavia.com-ზე და scalgubar.se-ზე თქვენ ამოჭრილი სილუეტების ჩამოწერა შეძლებთ, რომელთაც შემდგომ Adobe Photoshop-ში ჩაამონტაჟებთ. ხოლო immediate carriage.com-ზე ანტურაჟის სხვა ელემენტებს, ხეებს, მანქანებს, ქუჩის ლამპიონებსა და ვიზუალიზაციისთვის სხვა საჭირო ამოჭრილ ელემენტებს შეხვდებით. რენდერების თემა რო დავასრულოთ, ჯერ არავის აქვს განცდა, რომ თითქოს და ეკრანზე მოცემული პროექტების ავტორებს, ზაჰა ჰადიდის სტუდია ის იქნება ეს, Snowetta, Archangels-ი, რო არ იყოთ ბიუჯეტი ან გამოცდილება, რომ რენდერების პროფესიონალი კადრი მოეძიოთ. არა, ეს ასე არ არის. მე მახსოვს, მაგალითად იტალიაში მასიმილიანო ფუქსასთან რომ მუშაობდი, იყო შემთხვევები, რომ რენდერებს ჩინეთში უკვეთავდით ხოლმე. აქ ლოგიკა ისაა, რომ ეგრეთ წოდებული ყველაფერში კი ვერ გამოყვა. როდესაც საილუსტრაციო მასალა უკვე მზადა, Adobe Illustrator-ში პლანშეტების კომპოზიციის აწყობის დრო მოდის. ექსპლიკაცია, სხვადასხვა ტექსტური მასალა, გეგმები, დიაგრამები და ასე შემდეგ, რომ ფერთა ტონალობების მხრივ ჰარმონიაში მოვიდეს, გირჩევთ ეწვიოთ Palette.com-ს, რომელიც ფერის მეთოდოლოგიაზე დაყრდნობით გვაძლევს ერთმანეთთან შეხამებულ უნიკალურ პალეტებს. ჩვენ ასევე დიდი ალბათობით გარკვეული შეზღუდვების, დაშვებების, მიმართულებების და მსგავსი დეტალების საჩვენებლად დაგჭირდება ეგრეთ წოდებული იკონკებიც, რომლებსაც icons8.com-ზე ვიპოვებთ. ადვილად დაჭრადი პენოპლასტისა, მთლიანად 3D პრინტერზე დაბეჭდილი მაკეტები უფრო კონცეფციის ეტაპზე გამოგვადგება, ხოლო შერეული მასალების ხის, მეტალისა და მინის მაკეტები კი უფრო დამკვეთზე საჩვენებლად და სარეკლამო კამპანიებისთვის გამოდგება. ზემოხსენებული საპროექტო პროცესის პარალელურად ჩვენ მრავალი ვიწრო დარგის სპეციალისტთანაც მოგვიწევს ურთიერთთანამშრომლობა. ეტიმოლოგიურად რომ ჩავყვეთ, არქიტექტორი ხომ სამშენებლო პროცესში მთავარს ნიშნავს. ხო და ზუსტად თქვენ უნდა გაუწიოთ კურირება, გაცვალოთ ნახაზები, გასცეთ დავალებები, შემოწმოთ შესრულებული სამუშაოს ხარისხი და ჩაიბაროთ პროდუქტი გეოლოგიის, გეოდეზიის, კონსტრუქციების, წყლის არინების, წყალმომარაგების, კანალიზაციის, გათბობა, გაგრილება, კონდიცირების, ვერტიკალური დაგეგმარების, ლიფტების, აუზის, ტრანსპორტის, სახანძრო უსაფრთხოების და სხვა მრავალი დარგის ექსპერტებთან და ინჟინერებთან. ობიექტის ინაუგურაციის შემდგომ აუცილებლად დაგჭირდებათ პროფესიონალი არქიტექტურის ფოტოგრაფის დახმარება. გიზიარებთ ამ მიმართულების ერთ-ერთი ცნობილი წარმომადგენლის ჰელეტ ბინეტის ვებგვერდს. ილუსტრაციაზე ზაჰა ჰადიდის, პიტერ ეიზენმანისა და პიტერ ცუნტორის ნამუშევრებს ხედავთ. აქვე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამავე პროფესიის წარმომადგენელს, ჩემს ძმას, კონსტანტინე გაბუნიას, ვინც მეხმარება ხოლმე არქიპედიის გადაღებაში და რომლის რამოდენიმე ნამუშევარსაც ეკრანზე ხედავთ. ზემოხსენებული პროცესის მიმდინარეობისას გირჩევთ ეტაპობრივად ატვირთოთ ხოლმე ან გადააკოპიროთ საპროექტო მასალა ელექტრონულ რუბელზე ან გარემეხსიერების ბარათებზე.
რადგან ადვილად წარმოსადგენია, ეგრეთ წოდებული ვინჩესტერის გადაწვა, ამხელა ზარალი შეიძლება მიაყენოს არქიტექტურულ სტუდიას. მოგეხსენებათ, პრიცკერის პრიზი არქიტექტურაში ყველაზე პატივსაცემია და ხშირად ნობელის პრემიასაც კი ადარებენ ხოლმე. ჩვენი პროფესიის წარმომადგენლებისთვის აუცილებელია პრიცკერის ლაურეატი არქიტექტორების ნამუშევრების ცოდნა და მათი კარგად გააზრება. მინდა კოლეგებს გისურვოთ ეკრანზე ნაჩვენები არქიტექტურული პრიზებიდან ერთის დამსახურება მაინც. გადაცემა კი მინდა დავასრულო პრიცკერის პრემიის ცერემონიაზე ჩაწერილი ამერიკის პრეზიდენტის ბარაკ ობამას სიტყვით, სადაც ის ამბობს, რომ ბავშვობაში არქიტექტურაზე ცნობდა, მაგრამ ნიჭი არ ეყო და პოლიტიკოსი გამოვიდა. There was a time when I thought I could be an architect where I expected to be more creative than I turned out, so I had to go into politics instead. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით.